Sarpis centraluri magistrali dreh sami saatis ganmalobashi paralizebuli iqo. Gonioshi mtsxovrebma 271-ma ojakhma sasoplo sameurneo danishchulebis mitsis dakanonebis motkhovnit mashtaburi aktsia gamarta. Iseni adgilze mtavrobis tavmchdomaris misulas itkhovden Archil Khabadze sagangebot gamartul briefingze aktsiaze misulas kategoriulad gamoritskhavda, tumtsa mogvianebit azri sheitsvala da mosakhleobas shekhvda. Gonioshi ganvitarebul movleneps Lana Dzadzami aguirdeboda. Capirispira bisadam capio motchovne bisponza mim dinare obda sa protesto acția dres gonioși. Ora samut da tertmeti ojahi sa soplo same urneo danișul le bismitis na cuate bis da canone basit hoda. Matit kmitim tavro bismira rebulit hutmet triani vada amuizura. Camo a helisu pali tu gmet misro, cven televizii sin, cven er tueși am sakmes gawa ketept, agi dagi dagi canon debates mitsebi gawa ketept am sakmes. Washington ara pelisati naagmdego arwa. Akciis monatsileba Sarpis centraluri magistrali gadaketes ris gamots daakhloebit 3 saatis ganmalobashi mozdraoba paralizebuli iqo. Gadasaslerebi vart da khalkhi, shromeli khalkhit ganan gzaze am sitxeshi. Kho da elodebian timas rakvian khalisoplebas ro mistes piroba. Da khalkhma gevide sakeda. Acțiile situației განსაკუთრებით მაშინ დაიძაბა როცა სასტრაფო სამედიცინო დახმარების მანქანას გადაადგილების საშუალება არ მიეცა. Საპატრულო პოლიციის დახმარებით სიტუაცია მალევე განიმუხტა. Ძალოვანი უწყების წარმომადგენლებმა აქციის მონაწილეებს მაგისტრალის გახსნის მოთხოვნით არაერთხელ მიმართეს. Გზა გავხსნათ და შემდეგ გზის გვერდულზე შეგვიძლია ანალოგიურად ვისაუბროთ. Მე გაძლევთ იმის გარანტიას, რომ არ ჩამოვარ თავის წარმომადგენლები და თქვენ გაგესაუბრებიათ. Მოსახლეობის თქმით, მათ სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთები 2008 წელს მოქმედმა ხელისუფლებამ დაუკანონა 2010 წელს კი ჩამოართვა. მოქალაქეები მთავრობის თავმჯდომარისგან საკითხთან დაკავშირებით კონკრეტული პასუხის მიღებამდე დაშლას არაპირებდნენ. ყოფილი პრეზიდენტის ეგრეთ წოდებული სააკაშვილის მიერ იყო მოცემული. საჩუქრად თუ რაც გინდა ის დაარქვი, ყველას გაფორმებული ჰქონდა, გაუფორმა ხალხს. და რამოდენიმე წლის შემდეგ ისევე აღმოჩნდით, რომ 271 ოჯახს, ვისაც გაფორმებული ჰქონდა, გაგვიუქმეს. Ვითხოვთ სამართალის აღდგენას. Თავრობის თავმჯდომარემ სპეციალურ ბრიფინგზე განაცხადა, რომ ის გონიოს მოსახლეობას არ შეხვდებოდა. მიხარ თუ არ მივა, ჩვენი წარმომადგენლები არიან, კიდევ ერთხელ ამ თემის წამოწევა და გზის გადაკეტვა მოფიქრო, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ უკვე მართულია. მოგვიანებით არჩილ ხაბაძე აქციის მონაწილეებს შეხვდა. იგი სპეციალურ კომისიაში მათ წარმომადგენლების ჩართვას და საკითხის გადაჭრას დაპირდა. პოლიტიკური ნება არის, მზაობა არის, რომ ეს საკითხი მოგვარდეს სამართლიანად. Visat are cutnis, imasat ჩვენ am comisia, unda daudastulos rom. Ar gekutnis. Tarobis tamjdomaristan shekhodris shemdeg aktsiis monatsileebma dashlisa da gzis gakhsnis gadatsqvetileba miigres. Ჩვენ ვიდოდა გარანტია პირველი პირისგან და მე ვთხოვე ხალხს რომ ეს გარანტია არსებობს, მოგცა ეს პირობა და ვთხოვთ გავათავისუფლოთ გზა. Მაგრამ ერთი მაგრამ არსებობს. Თუ ეს აღმოჩნდება ტყვილი, ეს ხალხი უკვე გზას აღარ ჩაგეკებ. ეს ხალხი პირდაპირ მიაკითხავს თავრობის თავმჯდომარეს და ლაბაზობით გამოიყვანს კაბინეტიდან. Დანაპირების შეუსრულებლობის შემთხვევაში გონიოს მოსახლეობა მასშტაბური აქციებით იმუქრება.